საქართველოს ტერიტორიაზე და მის საზღვრებთან თურქეთის მოქალაქის დაკავება და ასევე აზერბაიჯანელი ოპოზიციონერების დაკავება უშუალოდ მას შემდეგ, რაც ამ ქვეყნების თავდაცვის მინისტრები შეხვდნენ ერთმანეთს და თანამშრომლობის გაღრმავებაზე შეთანხმდნენ. ეს უბრალოდ დამთხვევა თუ ეს ყველაფერი ამ თანამშრომლობის ნაწილია? ძალიან ისეთი საინტერესო თემაა საერთოდ. ეს არ არის დამთხვევა რასაკვირველია. ქრონოლოგიურად რომ მივყვეთ, მე შემიძლია გითხრათ, რომ მას შემდეგ, რაც გიულენისა და ერდოღანის გზები გაიყო, ეს პროცესებიც დაიწყო, რაც ვისი კულმინაციას ახლა ჩვენ რასაც ვაგვირდებით. და სადღაც 2008-2009 წლებიდან უკვე დაიწყო ერდოღანმა, ასე ვთქვათ, ქადაგება იმისა, რომ გიულენის კოლები არის ტერორიზმის ბუდე, მოსამზადებელი ამზადებენ ტერორისტებს და ასე შემდეგ. ეხლა უნდა გითხრათ, რომ ეს კოლები აი ამ გავლენის მოპოვებისათვის რასაკვირველია, ასე ვთქვათ, ამაზე მუშაობს. მაგრამ ის, რომ ტერორისტებს ამზადებდეს, ვთქვათ, ყაჩაღებს და ვიღაც ამდაგვარს, ეს გამორიცხულია. პოლიტიკური საქმიანობით არ არის დაკავებული, სულიერის იდეოლოგიური გავლენით უფრო დაკავებული. ასე თუ ისეა, მოკლედ აი ეს დაიწყო ეს პროცესი, რომელსაც მოგახსენეთ, ეს არის სკოლების დახურვის მოთხოვნა ყველა სახელმწიფოში თან, როდესაც არსებობს ეს სკოლები. და უნდა გითხრათ, რომ არავინ მანდამაინც არ აღო ამ მოთხოვნებს. რუსეთში დაიხურა ეს ერდოღანის მოთხოვნის გარეშეც და აი ბოლოს დადგა საქართველოს და აზერბაიჯანის რიგი. აზერბაიჯანში დაიხურა ეს სკოლები. ამ საქართველოს აყვა? ამ საქართველოს არ აყვა. კარგა ხანის განმავლობაში უცარიანდებოდა. მე გეტყვით, რომ ჩემი ვარაუდია მხოლოდ, აი პირველი შემთხვევა იყო შაჰინის სკოლასთან დაკავშირებით ბათუმში. მაშინ ძალიან საინტერესო ფაქტი დაემთხვა ორი ერთმანეთს. ამიტომ გამოთქვა ამ ვარაუდს, რომელსაც ახლა მოგახსენებთ. კერძოდ ის, რომ შაჰინის სკოლის დახურვის პარალელურად თურქეთში დაიხურა აფხაზეთის წარმომადგენლობა, სეპარატისტული აფხაზეთის წარმომადგენლობა. მართალი ეს არ იყო საელჩოს დონეზე, ეს იყო არასამთავრობო ორგანიზაციის დონეზე, მაგრამ შენობა ჰქონდათ, დროშა ჰქონდათ გამოკრული და საელჩო ეწერა ზედ, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ იყო ოფიციალური სტატუსის მატარებელი. მოკლედ დაიხურა და იმ პიროვნებას, რომელიც ეგრეთ წოდებული ელჩის სახელით სარგებლობდა, მას ვიზა გაუქმნეს. მისი საბეჭდილება დამჩა, რომ ერთი მეორეში გაიცვალა. შემდგომში უკვე შაჰინის სკოლით არ დაგმაყოფილდა ერდოგანი და ხან ერთი მინისტრი ჩამოდიოდა თურქეთიდან აქ, ხან მეორე, ხან ჩვენი პრემიერის ვიზიტისას თურქეთში ამაზე იყო ლაპარაკი. იმდენად აქტუალური იყო ეს თემა, რომ აი მეჩეთის თემაც კი მეორე პლანზე გადავიდა, ბათუმის მეჩეთის თემა. როდესაც აქ დაიწყო გარკვეული, ასე ვთქვათ, შემოწმება, გარკვეული პროცესები ამ სკოლების მიმართ, ამერიკის საელჩო ძალიან შეძუხდა და განცხადებას გააკეთა და გარდა ამისა თვითონაც იყო ელჩი შესაბამის სტრუქტურებში ამ თემაზე. საქართველო-აზერბაიჯანის ურთიერთობა? რაც შეეხება საქართველო-აზერბაიჯანის ურთიერთობა, იქ არის ეგეთი სიტუაცია, ობიექტურად უნდა შევხედოთ მოვლენებს. დღეს ოპოზიციამ მუხტარლის ფაქტორი გამოიყენა თავისი პოლიტიკური დივიდენდების მისაღებად, არა მხოლოდ საქართველოს საზოგადოებაში, სადაც მანდამაინც ეს თემა აქტუალური არ არის, არამედ დასავლეთში ძირითადად. მაგრამ მე ობიექტური ვიყო და მოგახსენოთ შემდეგი, რომ თვითონ მუხტარლი არაფერს არ წარმოადგენს. ძალიან პოპულარული და სერიოზული ჟურნალისტია მისი მეუღლე. ბოლო დრომდე ეს ადამიანები, რომელიც რეჟიმს გამოარიდეს თავი, ბაქოს რეჟიმს, აქტივისტობით იყვნენ დაკავებული, ანუ ჟურნალისტური მოღვაწეობა, ვთქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციებთან შეხვედრა, მათთან აქტიურობა საელჩოებთან და ასე შემდეგ. მაგრამ ბოლო მარტის თვიდან დაახლოებით უკვე რამოდენიმე ესეთი საინტერესო არის, შემაშფოთებელი სიგნალი გაჩნდა. როგორც ჩანს, ეს ადამიანები მხოლოდ აქტივისტობით არ იყვნენ დაკავებულები, სხვა გეგმებიც ჰქონდათ. ძირითადად ისინი ორიენტირებული იყვნენ ალიევის რეჟიმის დამხობას, უბრალოდ. ეხლა შეერაღებულ აჯანყებას აწყობდნენ, კი მაგას ვერ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მუშაობა გარკვეულწილად ძირგამომთხრელი, როგორც ახალ შემთხვევაში ხმარობენ ხოლმე ამ სიტყვას, ეს მუშაობა მიდიოდა. ხოლო რო გითხრათ, რომ დამამხობლები იყვნენ, რამის გამგეთებლები, ეს ტყუილია, მაგრამ ჩვენ თუ წარმოვიდგინეთ ასეთ სურათს, რომ ვთქვათ,
დაახლოებით 40-50 კაცი ბაქოს ცენტრში იმყოფებოდეს და იქ გეგმავდეს საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ გარკვეულ ნაბიჯებს, ალბათ არ მოგვეწონება რა. ხო, თან თუ ამაში თან ხელს უწყობს ხელისუფლება. აი ამ თემაზე როგორ ჩანს მძიმე საუბარი გაიმართა აზერბაიჯანის ხელისუფლების წარმომადგენლებისა და საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის. საქართველოს რასარგებელი შეიძლება მიეღო ამ სუბუქათრო, ვთქვათ, გაუმჭვირვალე პროცესებში მონაწილეობის მიღებით? საქართველოს ხელისუფლება, რამოდენიმე ვერსია არსებობს სხვა ადამიანის გადაცემით, ამას გულისხმობთ, რა? თუ საქართველოს ხელისუფლება ჩართული ამ საქმეში, მაშინ ეს არის ძალიან ცუდი. და თქვენ ეთანხმებით ოპოზიციის და აფგან მუხთარლის ადვოკატის განცხადებას, რომ ქართველი სპეცსამსახურები მონაწილეობდნენ მის გატაცებაში და აზერბაიჯანელებს? Ну, машина ორი ვარიანტია, თუ ასეა, ან აბსოლუტურად იდიოტების დაკომპლექტებული ხელისუფლება ყავს, ან არსებობს ადამიანები ხელისუფლებაში, რომ უნდა სპეციალურად იმუშაო იმის, რომ დისკრედიტაცია მომხდარიყო ხელისუფლების. ჩემი ვერსია ასეთია, რომ ეს არისო ხელისუფლების ინიციატივა, შეიძლება ხელისუფლებაში მყოფი ადამიანის ინიციატივა იყო, შეიძლება სპეცსამსახურების ვიღაც დაქირავებული თანამშრომლების მონაწილეობდნენ, ქართული, აზერბაიჯანული, არა ქართული, მაგრამ ეს იყო დაკვეთა. ასე რომ ხელისუფლების პასუხისმგებლობა მაინც არის გასაკვირველია, განსაკუთრებით იმ ნაწილში, რომ ეს ამბავი გამორჩეთ. მეორე იმ ნაწილში, რომ განცხადებები გაკეთეთ და არასწორი. ხელისუფლებას აქვს თავისი პასუხისმგებლობა ბუნებრივი, მაგრამ ჩემი ღრმარწმენით ხელისუფლება აქ მთავარი მონაწილე არ არის. პირიქით, უფრო უარესი მოხდა. ხო, გეტყვით პარადოქსალური რამეს. შეიძლება უკეთესი ყოფილიყო, ხელისუფლება ჩართული ყოფილიყო ამ საქმეში. რას გულისხმობთ? იმას გულისხმობ, რომ ხელისუფლება გამოვიდა ამ შემთხვევაში ძალიან რთულ მდგომარეობაში ჩავარდა. გამოვიდა კი რა, ძალიან რთულ მდგომარეობაში ჩავარდა. აღმოჩნდა, რომ ხელისუფლება არაფრის არ იყო საქმის კურსში რა ხდებოდა. ეს ხელისუფლების უნიათობაზე მეუთითებს? უნიათობაზე არ, უნიათობაზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ეხლა იცი რა შეიძლება საქმე. ყველა შემთხვევაში კონკრეტული უცხება არის პასუხისგებელი. ხო, თემაზე. იქ მესაზღვრემ თუ გაატარა, საზღვარია პასუხისგებელი. იქ თუ ეს მართლა ასე მოხდა, გაატარეს წერი საქართველოს, მაშინ უშიშროებაა პასუხისგებელი. ახლა ჩვენ ხშირ შემთხვევაში ყველაფერი ბრალდება, არიქა თავრობა, პრემიერია ყველაფერში დამნაშავე. Ну, არ არის ეს ასე რა. ახლა ეს მიხეილ სააკაშვილმა იცოდა, ყველაფერი თავის თავზე აღება და აქედან გამომდინარე, რაც რამე ცუდი ხდებოდა, ყველაფერი მიხეილ სააკაშვილის ბრალი იყო, მაგრამ მიხეილ სააკაშვილი არ ზის სიყეში თუ ატყობთ, არა, ბაჩო ახალაიაზის და ვანო მერაბიშვილი. აქედან გამომდინარე, კონკრეტული დანაშაული და კონკრეტული პასუხისმგებლობა აქვს ადამიანებს. პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვერიკაშვილმა განცხადება გააკეთა და აღნიშნა, რომ უნდა გამოიძიონეს საქმე და ყველა დასმულ კითხვას პასუხი უნდა გაეცეს, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ აზერბაიჯანის, საქართველოს და თურქეთის მინისტრები თანამშრომლობის გაღრმავებაზე შეთანხმდნენ და ამის შემდეგ დაკავებების სერია დაიწყო, აზერბაიჯანელი აქტივისტების დაკავებების სერია, ვთქვათ, საქართველოს საზღვრის გადაკვეთისთანავე, ან თუნდაც საქართველოს ტერიტორიაზე აზერბაიჯანელი აქტივისტის გაუჩინარების მაგალითიც რომ ავიღოთ, ჩვენ შეიძლება თუ არა გამჭვირვალე გამოძიების იმედი გვქონდეს? ფაქტია, რომ შედეგი უნდა ვიცოდეთ და ამიშულება ახლა როგორ იქნება. თუ არ ყოველდილით არ გამოვიდა და საქმის კურსში არ ჩაგვაყენეს, როგორ მიდის იმ დღეს გამოძიება, ამით არაფერი არ დაშავდება, ხო? საბოლოო ჯამში მაინც შედეგები დაიდება. შედეგები მაინტერესებს, მაგალითს მე პირადად, მაგრამ ეს ის იმ თვალსაზრისით, რომ ქვეყნის პრესტიჟი ილახება და ვიღაცა აღმოჩნდა ვირთხა საქართველოში, ხელისუფლებაში თუ არა ხელისუფლებაში, შეჯერობით ეს არ ვიცით. პრობლემაც აფულია იყო. კიდე ერთხელ გიმეორე, დარწმუნებული ვარ, ეს არის ფული გაკეთებული საქმე. საერთაშორისო საზოგადოებამ უკვე შეაფასა ეს ამბავი, როგორც ადამიანის უფლებების დარღვევა და საქართველოს მოსთხოვა და უყოვნებლივ გამოძიება იმ საქმისა, რამაც მისი იმიჯი შელახა. თქვენ უშვებთ თუ არა იმ შესაძლო ვარიანტს, რომ აზერბაიჯანისა და საქართველოს პოზიციების შესუსტება სურდა რომელიმე სხვა მესამე მხარეს, ევროკავშირისა და ამერიკის თვალში, და თუ ეს ასეა, ვის შეიძლება აძლევდეს ხელს ეს ყველაფერი? რა ვიცი, თურქეთს, აზერბაიჯანს, რუსეთს, რისაც გინდა, მე სამეზობლოში ხარ, რო გითხრათ, ჩვენი მეგობარია, ვინმე ყოველ იქნება, ხო? პარტნიორი კი, მაგრამ მეგობარი რა მოგასალმა. და რა მინდა იცი გითხრათ, ამაზეც არის პასუხი. კარგად უნდა იცოდე ისტორია ადამიანმა, რა. მე შემიძლია იმდენი მაგალითი მოვიყვანო ევროკავშირის ქვეყნებისა და ადამიანების აკეთი კიდგატაცებისა პოლიტიკური მოტივით. საგურული ისტორიულად ახლა ისეთი არ ხდება. არგენტინიდან ნორვეგიამდე ყველგან დაძდებდნენ ამ
ვისაც მათი ინტერესი შედიოდა. Итацებდნენ. Საბჭოელები თავის დროზე იტაცებდნენ ამერიკის შეერთებული შტატებიდან. Ამერიკელები იტაცებდნენ მაგალითად აღმოსავლეთ ბერლინიდან. Უამრავი მაგალითი არსებობს ამის. Да, где шемилия мы выполнено. А сэром европейцы мажобия, кстати, такое еще, если тот тавис акутар биографии сгадает. И как с политикой ремонти, мы сами знаете, когда мы тавзе у нас Томара Чамо и сон сразу все солили, но чем ты сесари, меня все харис кого. Туркет сада Азербайджан шарса был демократы у лагера была бы стасаулети далиан отсрада критике. Сакар твоем, он да гагрделос твора, он да кондес твора уртиртова. А сэд кое анаптани мискатолисти не бит дром евроинтеграции, скан актиура дистрапс. Сейчас что не самое забыло, хвор когда вы там дека туркет за Азербайджан сан русец акиде. Чем с программу савали арагу? Чем раз цила сада харип да шорис. Что не артур тогда кардем сада уро шорис. Сали артур регионши цхорит. Увам рави гамунцо его да риски арсегов с регионши. Тан эс ори куэкана культуры свалсазристи цалян насходепа чуэни культуры сага. Пагар мидзуле буливард, митомет эс рохия конфронтация вак русеттан, мидзуле буливард, ам куэкнептан, витанам шнолдот, да залия гармат витанам шнолдот. Ори вес куэ чуэни стратегиевули партнеры. Мокцонс эс чуэн туар мокцонс. Хода эхла Европа ши рамоцон да рармоцон, икац ормаги стандартис тема. Ешиният рай, дахлобит миллионам де толбы, шеучебс Европа, шердогани, ховел цлиурат сам миллиард евро сухтис Еврокавшири Эрдоганс. Практикулат сам миллиард евро тхидулобс симшвидес, очонебит симшвидес, хода шерлис Европа. А сэр, арта нам шрамлоба, сон, ну, итку, цан, арка та нам шрамлоба, но цачирдеба. Мы могли тат гулик, иде има за шем ткеворо, тхват Азербайджан элис, Азербайджанули школи сакит хе школи савле без процеси с гамо школа ше Азербайджан школа ше сакат тоа ше арсабу схвам школе тоа лесмо чоле сажаро школе беру мене без Азербайджанул регион меше сопле бшеа а мис гамо ерти ама беше улиате хосик тура аз дайрува Азербайджан из гамо лебе за министр на Азербайджан из митауро бам дарамус андрус практикулат им денег не сру сайн гилошим холот ерти картули школа датовес Каукмес картули театри да се шемдек. А если ги хели хелсту банс, тум партнеры биварт, машини имат нас унага и твали сину, чуя не интересы. А это ресец брзола гуаки мазарум, культури центри га ихснас, картули культури центри са ингилуш. Пако шихснея. Пако шихолу зори картули, ак тен эрти элчия чуя. Машини ромел санам шрома базе лапара, коптсум холод чуя нвиту. Мага зара акнишне лобом. Раз мему не битур гадау катут, пако же еха, не? Ара, мя мас арга Рогур гитхрат ехла. Цалиян капиот унда икта пиксиро шени позиция да унда ам позициис, реализациязе мудмива зрунавде. Схуан ирэт рудкот, жаргони, сул унда ацвебовде. Схуан ирэт агамодис. Тарса курули мунгебиянат унда и вачро. А ихла агаване бут Азербайджан стави. Чуэни партнеры да мегубари арали да савлети. Цави да зилбери, Еврокавширис, царомат генели, женевис молаварак евзда, мас ракуя, Анатолий Бибилос, президент Ба Миулуца. Тара. Раме, подышим мои хата, раме, раме, тква. Ама ши е сакме, им тару гаувита. Ар унда ши ярчино. Клад, се матре пас, ну аутеха, маграм, ол шо е шен, унда да агено, шен и квернес престиши, умаглес тонезе. Кида верти мезобли самхетис гатвали сцинебит. Радесат сакартало Азербайджани да Туркети самхедрос пероши танам шрамблобис кахармава базе танхтебиан эсмаутан стуара регионши регионс шуидобаса да стабилуробас. Сакартало Азербайджани да Туркетис самхедро политику ли танам шрамблоба изари баланси ирткари регионши. Чуен изуле були вартром, а я мг заджоре денис и садкот самизнесавита вартра, вот самизнеши, хоб, чуари. А если вы да, хлопья, так и так, а мы не можем товар тарт, мы общем работаем по работе. А мы там что, валдебули, бивард, региональная политика дава баланс.